Saakashvili mthavari morzune gamochinda, organizatori romelits dakhvedris ceremonias pompezurat gekmavs. Takocharguyanis mouludnilma da mondomibulma tsamozqebam natsionaluri mozraoba aechuiana. Gakceuli prezidentis mshvidobiani dabrunebis operatsias kanoni da samartlis lideri saerto sakhalkho mozraobis sakhelit apirebs. Ratom da rodis daivitsqa Saakashvilis mimart brazi, charguyanis motivebit Nino Arguliani guirteba. Hatia Mihail Saakashvilis chamoslis msurvelebi natsionaluri mozraobis natsvlad Takocharkuyanis partiashi unda daregistridren, radgan sore Takocharkuyanma aigo pasukhismgebloba Saakashvilis chamoslistvis saciro samzadise. Partia kanoni da samartlis lideri dartsmnebulia, rom Mihail Saakashvilis adgili kartul politikashia da amas istoret Saakashvilis mkhardamcherebis dakhmarebit apirets. Man ukve shekmna specialuri organizatsia რომელიც ამ პროცესებზე იქნება ორიენტირებული. Takocharkuyanis ამ თამამმა პოლიტიკურმა განცხადებამ დღეს ღია დაეჭვიანა ნაციონალური მოძრაობა, სხვა პოლიტიკური პარტიები კი იუმორის ხასიათზე დააყენა. Takocharkuyanis ფერისცვალება Mihail Saakashvilis ყველაზე დიდი კრიტიკოსი, მისი ყველაზე დიდი გულშემატკივარი გახდა. Takocharkuyans ყოფილი პრეზიდენტის დაპირების იმდენად სჯერა, რომ მის დასახვედრად ორგანიზაციას აფუძნებს. Პუბლიცისტ პოლიტიკოსი თავის თავზე იღებს Saakashvilis დახვედრის ცერემონიის მოწყობას და პროცესის მშვიდობიან განვითარებას. Რა თქმა უნდა, ნიჭიერი მასშტაბური Saakashvilis შემოყვანა უბრალოდ წამალივით იქნება იმ თავის დიდი ინვესტიციები. Ანუ თუ ისევ გადაიფიქრა ჩამოსვლა, რა სიზავს Takocharkuyanს? Არა, არ გადაიფიქრებს, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბოლომდე ვიბრძოლოთ, რომ მისი პოლიტიკური დევნა შეწყდეს. Მან მოგცათ პირობა, რომ არ გადაიფიქრებს? Არა, მე ასეთ პირობებს არავის არ ვარ თმევა არასოდეს. Mihail Saakashvilis გულმხურვალე ქომაგობაში ნაციონალურ მოძრაობას კონკურენტი გამოუჩნდა, თუმცა Saakashvilis ახალ ქომაგს ძველები რიგში დგომას ურჩევენ და ახსენებენ, ვინ არის აქ პირველი. Მე ვერ დაუთმო ფერავის პირველობა ჩემი მხრიდან, ისევ როგორც ძალიან ბევრი ადამიანი ითქმის, რომ არა, მე ვარ ყველაზე გულმხურვალე ნაციონალურ მოძრაობა არის Mihail Saakashvilis გუნდი, ძალიან მოხარული ვარ და მადლობელი ვარ ქალბატონ თაკოსი, როგორც რომელიც უკვე სხვა პარტიას წარმოადგენს, რომ მან გამოიჩინა ეს ინიციატივა და მიცა მაგალითი სხვა პარტიების წარმომადგენლებს. Ართული წარმოსადგენია ამ სახალხო მოძრაობამ, რა უნდა თქვა, საზღვარი უნდა გაარღვიოს, რაღაცა ბომბდამშენით შემოაფრინოს და დასვას Saakashvilis, თუ წყალქვეშანავით მტკვარში უნდა ამოვიდნენ. Sanam sxvebi Mihail Saakashvilistvis ibrdzvian opozitsiis meore natsili isev arkvavs qopili prezidentis marshuts da isev ixseneb tsarsuls romelits zogs agar axsovs. Me meeçveba ro Saakashvilma gabedos sakartvelosh dabruneba, imito ro mas elis gardavali tsikhe. Imito ro ragats randomime mukhlia romelze zglitsineben, magram ფაქტია, რომ ვალერი გელაშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი, დღისით მზისით Saakashvilma აცემინა სპეცრაზმს. ისევე როგორც გაატაცებინა კობა დავითაშვილი და ასევე სასტიკად აცემინა იმდენად, რომ მერე მთელი ცხოვრება მიღებული ტრავმებისგან კობა დავითაშვილი იტანჯება. Mihail Saakashvilis ჩამოსვლის დაპირება და Charkuyanis მასშტაბური დახვედრა მართველი პარტიისთვის პოპულიზმი უფროა, ვიდრე რეალობა. წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც მისი რესურსი, პოლიტიკური რესურსი არც თუ მოძლიერებულია, მე მგონია, რომ მაინც უფრო პოპულისტური განცხადება ყურადღება მიიპყრო. ძალიან იშვიათია, როცა შეიძლება Takocharkuyanს რამეშივე თანხმებოდი, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა ღირს ნამდვილად დავით ახმოთ Takocharkuyanს, ღირს Saakashvili ენდოს Takocharkuyanს, ჩამოვიდეს თბილისში და მას წელოდებიან გულმხურვალედ რუსთავის ნომერ 12 დაწესებულებაში, მოიხდის თავის კუთვნილ სასჯელს და ამის შემდეგ იქნება თავისუფალი მოქალაქე, თუ კი ეს მოუნდება, რომ დაიბრუნოს საქართველოს მოქალაქეობა. ისე საწყალი Saakashvili, რომ Takocharkuyanის იმედადღა დარჩა. ბევრი დაპირების შემდეგ კიევიდან მორიგი განცხადება კვირის დასაწყისში გაისმა. Mihail Saakashvili ისევ მოდის, მაგრამ ამის მისავე პარტიაშიც ყველას არ სჯერა, თუმცა სჯერა Takocharkuyanს და როგორც ირკვევა, ნაციონალური მოძრაობის ნაცვლად, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს სწორედ ის უკეთებს მობილიზებას.